Signalis teatre premieri stui semzadeba, aseve teatralul de si espaneci festival zemiem xaureba. Manam de kimizo le biarian saberzneci. Detalul tura gegmebia cu teatru, astfel regisorii Murat Vashakidze Chagurtveba, da detalul informația smogatspis. Batom Murat Gamarjoba, didimat globarom drogamo na hedamo na cilaut, ciuns gade cemeșim. Batom Murat, mogu avit cu ni teatris armate pe bișesahe. Progor cuci sa artașeri so festivalistui sa semzadebit. Teatru gegmat or premieras. Ერთი ეს იქნება დავით კლდიაშვილის უბედურება და მეორე ბერტოლ ბრეხტის მამაშა დედილო კურაჟი. Ამორ თეატრი აგრეთვე მიწვეული არის ესპანეთის საერთაშორისო ფესტივალზე, რომელზეც გავიმგზავრებით ალბათ სექტემბრის თვეში, მანამდე მივდივართ საბერძნეთში ჩვენს თანამემამულეებთან მიგვაქვს Ariel Dorfmanis, americani dramaturgis, sakmaot zaintereso piesa Siquaruli da Khaltsuli, romelic ari adamianebis adamianis uplebebis ukheshdarvebaze, romelsats dghesats ak adgili im saukuneshi tsxo konda da konda adgili, magram dghesats ak soklios qela kutkheshi adamianebis uplebebis darvebas Ari samțuharot, ეს მაგალითები და აი ამის წინააღმდეგ არის ეს აღებული არის აი პინოჩეტის დროინდელი ჩილე, როდესაც იქ მოხდა გადატრიალება და პინოჩეტი მოვიდა სახელმწიფო იმეში და როგორ უსწორდებოდა ის ჩილელ ხალხს, მაგრამ ეს თემ სოფლიოზია განზოგადოებული, ამას თითქმის აკეთებს ყველა ქვეყანა, რომელიც ძალის მეთოდებით მოდის და ამას ეწირება საზოგადოება შემდეგ ახალგაზრდობა, ისე მოხუცებით, ისე ბავშვებით. რომელიც კეთებაც არ შეიძლება, რომელიც ტრაგედია არის დაწყებული კალიგულადან დღემდე, აი ეს რაღაც საშინელებები ისე გრძელდება და ამის წინააღმდეგ არის ეს. Batono Murat, საქართველოს რეგიონებში უამრავი თეატრია, მაგრამ ყველა ვერ ახერხებს სპექტაკლების ასე აქტიურად საზღვარგარეთ გატანას. თქვენ როგორ შეძელით ეს და რა გზა გაიარეთ? Ახლა ამას პირდაპირ ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე თვითონ არ მიყვარს აქ ჩემ თავზე საუბარი და არც, მაგრამ ეს ყველაფერი დამოკიდებული არის, მოდიშთ ამას ხო ამბობ, სპექტაკლის დონეზე. ეს ძალიან მოკლე თვით რა ხდება, სადაც ჩემი დამსახურება არაფერი არა. მოკლედ ხდება ესე. კომუნისტებამდე, სადაც ჩვენ ვიყავით, ვთქვათ, მექსიკაში, კანადაში და ინგლისში. იმპრესარიომ შეგვარჩია. საბჭოთა კავშირში ჩამოსულმა იმპრესარიომ, რომელმაც მოიარა ბალტიისპირეთი და საქართველო. და საქართველოდან ახალგაზრდული თეატრი უნდა წასულიყო. ეს იყო 98 წელი. მაშინ მეც ძალიან ახალგაზრდა ვიყავი, დაახლოებით 27-28 წელსა. ვიყავ და ჩემი დასიც ესე იყო. ბალტიისპირეთ ჩვენ არჩიეს, ჩამოვიდნენ საქართველოში და ჩვენც გვეგონა, რომ ჩვენი ნახეს და ადრე იყო თუ მოესწარით, თქვენ არ ვიცი, მეტეხის ტაძარში იყო ახალგაზრდული თეატრი, სანდრო მრევლიშვილის. და ის თეატრი ნახეს და ჩვენი თეატრი ნახეს. Და ონის თეატრი ნახეს, იქაც ახალგაზრდული თეატრი იყო და 6 თვის შემდეგ მოვიდა საქართველოს. Ну, ვიცვლებ იქადა. Დღეს ხდება აი ესე. Არაფერი არ არის ჩვენ არც ნაცნობობა, არც ის, არც ის. Მოდის თემა. Ამ თემაზე არის ფესტივალი. Თუ გაქვს იმ თემაზე, ან ეს იქნება მარტოობა, ეს იქნება ადამიანების ერთმანეთისადმი პატივისცემა, სიყვარული, რაც პირველ რიგზე, ეს იქნება სამშობლოს სიყვარული, ეს იქნება ქალისა და მამაკაცის სიყვარულზე. Აი რა თემაზეა ფესტივალი? Tu გაქვს ის სპექტაკლი, შენ უნდა გააგზავნო. Ეხლა იმპრესარი უკვე აღარ მოდის. Მაგაზე ფულს არ ხარჯავენ. გააგზავნი ამას, იქ სამხატრო საბჭო განიხილავს ამას და რომელიც მოეწონება. Ეხლა მაგალითად მე აი ეხლა რომელიც მე მომავალ წელს უნდა წავიდე კანადაში. დაბადებული ვარ, უკვე ვიცი. მიწვეულია ჩემი სპექტაკლი. Ოღონდ როგორ წავედით? Მე და საფრანგეთი მივდივარ. ლიონის თეატრი მიდის. Ევროპას კანადა მისცა ორი ადგილი. Და ყველა ქვეყნიდან თითქმის ყველგან არა, იმიტომ რომ 62 ქვეყნიდან ყველამ გააგზავნა თითქმის თავისი სპექტაკლის და აგვირჩიეს ჩვენ და ლიონი.
საფრანგეთის ქალაქი ლიონის სპექტაკლი. Ჩვენი არის მარტოობაზე, ეს თემა არის იქა. Სპექტაკლი თამაზ ბიბილური ვიღაცა გვეძახის, ჩვენ ყოველთვის ვიღაცას ვეძახით, ვიღაცა გვეძახის, მაგრამ არასოდეს ჩვენ ერთმანეთის არ გვესმის სამწუხაროდ. Და ვატარებ ამას ისე. Ai am temazie, spectacol, da? Europidan mi-divert ori cu ecana. Ase roac, nu văd așa că există, dar să cureba martoi sari, logo rachete, dar spectacol. Și ce îmi trebuie așa? Țarmate, nu văd? Și ce îmi trebuie așa? Ceva nu ce am eu arde la spectacol, e de țara periarari, mă gram, nu promet ce îmi trebuie așa. Ce mi spectacol, e bine, am soplio concurse, subzileb, apatie, am azi roam, bob, tot așa, mama la natcomie, da? Amitot davdivar, mehla, rocaval, ara Canada și mi-a otchet mi divar, mara ehla e spanen și mi-a oret mi divar, mara ucue, ozdame ciudme, ozdame turamete grasulari, ucueci, ce mi de ce mi ti adres. S-a interesat Aris Rașem Tchoa și Givar de Bat Holme spectacle. Davdgi, davdgi, gelbanis, ce anastam irispi. Adamieni domelsac undoda, undar o tavis specialobit, ondi mușaos, da, de tanahmaro, mis, hemzvanel tan, mis, hemzvanel de adiodes, mis, sultan, isi, gimazag, ond aman na ies da ik ma opilos, ara adamian uriragatizro, man imușaos, isihos, samartelos, supros, i, da, ajamit tkabebodes. Ai ese, magra, Netriton, tkviro e spectacli ciavarda, rado, sa zuka doeba, ariho, amis, mosasmena, da sa apureblat, zar. Ai resrodane, dica, res, amis, tu zar, mara, es mohta aticeli suban. Mașin sa zuka doeba, ariho, amis, tu zar. Sa zuka doeba, mașini ma apurebel, sunt da icnode. Ragadis, șen ma apurebel, da, sai totum soplioși, ra probleme bi trianeps. Tu șem soplio probleme psver moerge. Da es șeni da enebuli problema spectacli. Sa ca sobrio ara. Da marto tva cartulia, marto cuthuria, cahuria, imerulia, cartuli problema, isa, isa, es aradis ara intereseps. Soplio șema tsuhebeli probleme bis, kadatshoetaze unda iknes. Spectacle bidatului, da, mașini cu gela sa interesează. Batam Murad, asta e ertet gamuțoaris, regiune și msahiobe vis muzieba, da, șemtgom matișener ciunebat. Când rogor ședzelit, budumi uida si colodat. O mea am asoasef, nu i se bucur cu o mașină. Mecita am rogor asef, mecalian nu fac msahiobi. Dar msahiobe, psalian nu fac oarme. Imitorul mas rasațele pare că bote în teatralul nostru, eu ce odhi da pudițlis. Ca nu loba și ce nu mas over spectacol ze gadgivat. Mat mouhariat sirnași. Ero, ce n-ar avea tishal hiro gegemite sunt da davdica. Mi se mizlia sami tve gavataro. Mi-a avecut nim reisorev tve și da, tve da sami dreșiro spectacol zgaven. Chuilia este nuga chuibă, n-ar aprita ce izleba, el tveși, dar tu e nachevași, dar ori tveși spectacli dadga. Chuilia este. Ne este un sami tveși oandocă spectacle. În asta, vela stavi dan în zrditko, verga vi ghep magra. Gevrame savlove. Imas rasat schvara, se ușcura drebas. Ce-mi tu sunt avaria? Sahiobi una dai hargios. Tu-mi sahiobi, vei dai hargia. Și tot n-am câte bine. Masro, budișit, ai trema grolidan, el ca vite ragațe. Dar în din are o bada, are dres, isro, texti isavlos, ila paracos, mizanțele, e cmența, da e cea holda. Da, e ihos, da, spectacol, nu am o oară. Da, mă, ce-l ta n-ara acali. Da, mi-o mă spune, mă ucare, tu ar ați dibi helpasiara, gard, da, să mă liară, mă, ce-o rapel. Ce-l ta m-sa fie, vreps, helpasiak, ora Damian sa maximum 7 silari, dar ar ce sa 7-6, 7-6, dar îți scuzu am. Dar îți scuzu. Tu ar hâlzia sa că psa am. Mă gram, procesia ce-l tani, sa intereso. Ai? Procesi.
ქართველები ხო შოკში ეხლა ჩვენ ვიყავით საფრანგეთსა და შვეიცარიაში. ჩამოვედი თებერვლის 25-ში. ესე იგი მაპატიეთ ამას რო ამბობ, მაგრამ აი ბერიკების თემაზე ვქონდა სპექტაკლი. ბერიკები ძალიან საინტერესო თემა არის და მივიწყებული თემა, ისე როგორც იაპონური თეატრის წინაპარი არის კაბუკი, ასევე ქართული თეატრის წინაპარი არის ბერიკაობა. მაგრამ ჩვენ მერე ეს სტილი როგორც იაპონელებმა ჩვენ უფრო მეტად უფრო ადრე დავტოვეთ და გავანებეთ ამას თავი და გადავედით ევროპული სტილის თეატრზე. სცენა, რამპა და ესეთი რამაცე. Da, აი ამ თემაზე ჰქონდა სპექტაკლი წაღებული, რომელსაც ერქვა მოხეტიალე დასი. ჯერ სცენიდან არ გაგვიშვეს, აი გოდიშთმა ამას რომ ამბობ, მაგრამ გვაქვს ჩვენ გვერდზე ისინი და როგორ ამოცივდნენ სცენაზე, როგორ აი საოცრად მიიღეს ეს და ეს მსახიობს ყველ ფულზე მეტად უხარია. რომ მისი სპექტაკლი მოწონებულია და თქვათ ამ სპექტაკლმა მოიარა 4 ქვეყანა. იმ წინა სპექტაკლმა მოიარა 6 ქვეყანა. იმან მოიარა და არის საქართველოში თეატრები, აბატეთ ღარნო ამბობდე, მაგრამ ოცნებაა მათთვის თუნდაც რაღაცა ეს გავიდნენ. უღრმესი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისთვის, წარმატებას გისურვებთ. გვესაუბრებოდა მურად ვაშაკიძე, სიღნაღის თეატრის რეჟისორი. დიდი მადლობა, რომ ჩემთვის დახარჯეთ დრო და ჩემი თეატრისთვის.